რუსეთის წინააღმდეგ ახალი სანქციების შემოღება შესაძლებელია, თუ მიღწეული სამშვიდობო შეთანხმება არ შესრულდება. ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა საფრანგეთის პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. ანგელა მერკელის თქმით, საჭიროების შემთხვევაში შეიძლება ევროკავშირი სანქციების საკითხს დაუბრუნდეს. მან აღნიშნა, რომ მინსკის შეთანხმების შესრულება რთული იქნება, თუმცა მხარეებმა ამისთვის ყველაფერი უნდა გააკეთონ. Ukrainis prezidentis tsinadadeba kveqanashi samshvidobo zalebis ganlagebis shesakheb detalur ganxevas imsakhurebs. Amis shesakheb Germaniis sagareo sakmeta ministrma ganatsxada. Frank Walter Steinmeieris tkmit es idea Minskis molaparagebebzets ganixileboda, tumtsa germaneli diplomati agnishnavs, rom aseti misiis ganxortsielebas tsetskhlis sruli shetsqeda da konfliktshi monatsile qvela mkharis tankhmoba dajirdeba. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა კი დაგმო პრორუსი სეპარატისტების მიერ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დარღვევის ფაქტები. ვაშინგტონი მოსკოვს მოუწოდებს ცეცხლის შეწყვეტას ხელი შეუწყოს. მოუწოდებთ რუსეთს და მის მიერ მხარდაჭერილ სეპარატისტებს დაუყოვნებლივ შეწყვეტონ შეტევები, გაიყვანოს მძიმე შეიარაღება, შეწყვეტონ ცოცხალი ძალისა და შეიარაღების ნაკადი უკრაინაში, ასევე მისცენ საშუალება ეუთოს დამკვირვებლებს საკუთარი მოვალეობა შეასრულონ. Debaltsevodan ukrainuli zalebis gaqvana mtlianat dasrulebulia. Ofitsialuri monatsemebit sul khalaki 2500 ma mebzolma da 800-de erteulma teknikam datova. Kievi atskhadebs rom gamoqvanis dros 13 mebzoli daigupa, 100 tqvet chavarda, 31 ki dagargulat itvleba. Separatistebi ukrainul zalebze shetevebs ganagrzoben. Gradebidan da nagmtqortsnebidan araertkhel gaixsna tsetskhli Donetsktan, Popasnayastan da Mariupoltan ukrainuli pozitsiebis mimartulebit.